საკაშვილი წავს უნდა წავიდე კიდე მაგრამ როგორ წავიდე თვითონ არის ის საკაშვილის წასვლის შედეგად შენ აღარ გექნება საფრთხე ადამიანის რომელიც აი არის უცებ რას გააკეთებს
შეიძლება ადამიანს კონდეს კეთრად გამოკვეთილი იდეოლოგია და აი ვაფშე არ მოგწონდეს. მაგრამ აი ხვდებოდე რომ აი ამგზით მიდის ამას რა და აი რაგინდა რომ აი რაგინდა აი რამე ქვეყანას აშენ დასავლური ტიპის ქვეყანას აშენებ? არა, დასავლური ტიპის ქვეყანას არ აშენებ, იმიტომ რომ მედია საკონტროლებ, ბიზნეს ატერორებ, რაღაცა ის სასამართლოს რაღაც პარლამენტი ისაქენი ხო? უფლებები წაუშალი. ანუ დასავლურ დემოკრატიას შენ არ აშენებ. რასაშენებ ხო რაღაცა ეკონომიკური იმას ბუმს აკეთებ, სინგაპურს აკეთებ თუ დუბაის აკეთებ? არა, იმიტომ რომ რაღაცა ცოტა ლევი გარიგებები, ცოტა იქ აფხაზები ისე რა ქვია რუსებისთვის ენგური, ცოტა ფოთის პორტი ახლა დღეს მაგალითს იყო ლაპარაკი უაზროთ და ვის და რატო? ხო ამასაც არ აკეთებ. და უშეთ ისეთ რამეს აკეთებ, რასაც ზვიადი აკეთებ და რომ ქართულ რაღაცა იმაზე ორიენტირებული შეიძლება ძალიან ისე კუსტარუათ, მაგრამ აი რაღაცა კავკასიის ხალხი ამასაც არ აკეთებს. აი რას აკეთებს? აი უკან რომ მოიხედოს. და უშეთ არა სააკაშვილმა, არამედ ვიღაცა სხვამ, რომელიც აი ხელისუფლებას ესე ქაჩავს. ხო და რას დაინახავს, რომ საზოგადოება ვაფშე გახლეჩილი? ხო აი მოხვედი და რა გააკეთე? ერი კი არ გაამთლიანე, არა მაგრამ ამაზე თქო ჩარეცხილია, მე ეს გადმორეცხილია, მე ინდაური აჩუქე, მე ეს დააპირისპირე იმას. ხო? მე ვითომ ბოდიშებს იხდი. ხო, განადგურების სისტემაზე რა უქენი თუ მეცნიერებას რაღაცა ვითომ იქ რაღაცა კი იყო კორუმპირებული, მაგრამ ამ კორუფციას მიაყოლებავში ყველაფერი. რაღაცა ვიღაცები მოყალი შემთხვევით თუ ძალი არ იმის. რა მაგარი ბიჭი ა ძარი ენი ბიჭი ა როგორც უნდა ამის ისე გამოიყენე. რომელი გამაშენ? მას მომინტერესებს შედეგები ითვლება აი წინასწარ ფრაგრუ. მოხდა თქვა განწყობა სიტუაციის ხელისუფლების მხრიდან ახალი 7 ნოემბერი რას აკეთებს ოპოზიციამ. ჯერა იმ საზოგადოებებში და იმ ხალხში სადაც მე მცხოვრობ რა და მე ვიცი რომ ეს ყველაფერი დაუშვათ რეპრესიებს დაიწყებს და ის აღარ მოხდება იმიტომ რომ ხალხი რომ გამოვა დაამთავრებს და მერე შევა. ეხლა აი ამ რეჟიმში როდესაც შენეუნები რომ გემიძირება და ის გეუნება არა მიუფრინავთ ვაფშე კი არ მიუცილავთ მიუფრინავთ რა იმაში ვარ თავისუფალ პლანირებაში ვარ თქვათ ეხლა არა ვარ რუბლებში მაგრამ აი რაღაცა აბსოლუტურად ფელეს 5 წელიწადი არის ნაციონალური მოძრაობის ლიდერი. ხო. იმას არ ხონია შეგნებო თელი ქვეყნის. არა, გე, მაგით არ დაიწყო რაღაცა მატარებელი გადის, პლატფორმა მიდის, ვიღაცა შეახტება, შეახტება, ვის არ შეახტება და დარჩება, გესმის? აი, ეს იყო და თავიდანვე გაყოს ხალხი, ვინც წამოყვებით მე, წამოყვებით, ვინც არ წამოყვებით და დარჩებით. ხო და სად დაუჩები და მე რას მიშობი? კაი, დაუჩი იმპერონზე რა, არა ვარ შენი მოქალაქე, არ უნდა იზრუნო ჩემზე და იმპერონზე თუ დაუჩი უნდა დააბრუნო მატარებელი, კიდე ას პაიოკი მომიყანო. ხო, რომ არ გავიკინო. მომიყანო. თუ არ ამოდივარ, უნდა მთხოვო, ხო? და უნდა მოდიოდეს, რომ აი სიკეთის და სიყვარულის მაგალითები რომ დააბრუნოს მატარებელი და ამომიყანოს, ხელი მომაწოდოს და წამიყანოს. აღარ ვაპარავ სიკეთეზე და სიყვარულზე ვაფშე რომ ჩაი რა ის მატარებელი საით მიდის იმაზეა ლაპარაკი თორე აი რომ ჩაჯდები და წახვალ იქ რომელიღაცა იმაზე ბაქანზე ხო და გაჩერდები და ხლედუშე ასტანოვკა და აი რაღაც საშინელი ასტანოვკა ხო? ხო ჩიხია. ვადამი მიკრი მიღავა მაგარები ეს იმპულსები ფიქრობ რომ აქედან არის და იქნებ პასუხი არ არის? არა ხა არ არის იმპულსები ყოფილა მართლა გია რომ გადა იმისა რაც შეყვები ხოლმე რომ შემნებადაზე იყავი და პირადად დაალაპარაკე პირდაპირ უთხარი ჯერი ბარტო ვინცა პარლამენტო ოპოზიციას უძახის თავის თავ გიორგი თარგმაძე შეუთვალე რამდენჯე აი პირდაპირ ეთეში გამოვიდა თხოვნით მუდარით გიგა შეუთვალე ბოკერიას რამდენჯე თხოვნით მუდარით ადრაკი ვითამაშოთ ფერტინაში მე არ ვიცი გიგას კონკრეტულად ნაცი არ ვიცი ახლა რომელი არის ყველა ადამიანია ძალიან ბევრი მიკონტაქტი ამ ადამიანებთან მაგრამ ადამიანი მითხარი ვისაც ჯერა რომ დაუშვათ ესეთად რომ მოვიგეთ რა როდესაც ესე იგი რომ წააგებ და მე ქუჩაში გამოყავს შენი მომხრეები და
იცი იმ დროს, როდესაც აი ეს უბედურება მიმდინარეობს ჯერ კიდე შენ ტერიტორიაზე და შენ მოსახლეობის აწიოკების პროცესი მიმდინარეობს, ყველაფერი შეიძლება მოიფიქრო გარდა იმისა, რომ ირბინონ შენ მომხრეებმა, ალბათ შენგან ინფორმაცია მიცემულმა, ხო? და გავიმარჯვეთ და რაღაც